Salmabit, ძვირფასო მეგობრებო და ეს კომენტარები კაცთ მოძულე ყოფილხარ და კაცთ მოძულე რატო ყოფილ ვარ ის მათხოვრები ვინც მე შემომეძლია ჩემს არემარეზე გამოჩნდა რომ არ ვატყნევინე მაგითო ვარ კაცთ მოძულე თქვენ შეგიძლიათ ყველას გაუმასპინძლდეთ კაცთ მოყვარე ხო ხართ ახოთ ძალიან კარგი შეტყობინება შემოდის აქ ეჭვი რომელიც გბლოკავთ რჩევა აქ ეს არის რომ შესაძლებელია რაღაც ეჭვი რომელიც გღრნით შეიძლება რამე ნივწყიდით და ბოლომდე არ გემეტება შეიძლება რაღაც გინდათ გააკეთოთ და არ გჯერავთ რომ გამოვა პირადში შეიძლება ეს გადაიტანოთ ნებისმიერ საკითხში ამ შემთხვევაში ფიქრობთ რომ რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში ვარდები და იბლოკება ფიზიკურად იბლოკება ყველაფერი ამიტომ შეგიძლიათ რჩევა ეს არის რომ ცოტა მეტი გახსნილი იყოთ ცოტა მეტი დაიჯეროთ ხო მოიხსენთ ეს შიში მოდი მiyandეთ დროს რაღაცა ხო ახლა 1 საათში ენერგიას ვერ შეცვლით მაშინ ძალიან მაგარი ის უნდა იყოთ პრაქტიკოსი ასე ვთქვათ ხო ახლა ენერგიებთან იმუშაოთ და წვიმა არის და მზე გამოვიდეს ხო ესეც ენერგია არის ხოთა შორის ამიტომ თქვენ უბრალოდ შეგიძლიათ ეს ყველაფერი დატოვოთ შიშის ეჭვის და რაღაც დარდის გარეშე ხო რაღაცა საკითხი გინდათ და მiyandეთ დროს თუმცა მალე განთავისუფლდებით ამ ყველაფრიდან მანახე რა ამბავია რა გაჭედილი ენერგია უფრო მიფიქსირდება მაგრამ მაინც რო თქვა ახლა ძალიან შფოთვა არა გაქვთ მაინც მგონია რომ მიყვებით თითქოს დინებას მაგრამ გაჭედილი ხართ აქ ყველაფერზე გააკეთეთ აქცენტი და იმიტომ მაგრამ უფრო მეტად არის აქ რაღაც აი უსამართლობის შეგრძნება შეიძლება რაღაც პრობლემაზე ფიქრი რაღაც როგორ განთავისუფლდები როგორ გამოვა როგორ აიქნება აი ესეთი რაღაცები შეიძლება ვინმე მართლა ჩაკეტილი არის ციხეში ან ისეთ ადგილასაა ხო კომუნიკაცია ჭირს მასთან და ამაზე გეტარდებათ მაგრამ იქნება აქ ესა ანუ გადალახავთ ამ პრობლემას ეს მოგვარებადი არის უბრალოდ თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი მაგ ენერგიიდან ეს იგივე მომენტი ახლა ლიფტში რო გაიჭედოს ადამიანი და ხوار დარჩებით ლიფტში მედია გიმგზავრიათ ლიფტით ხო კარგი საცობში ხო იჭედი გაჭედილ ხართ რაღაც ესეთი მომენტი გაქვთ და მე ეხლა მოხდით საცობში და ნუ დაიწყოთ იქ ახლა ნერვიულობა ტირილი რაღაცა და ის როგორ იქნება მთელი ცხოვრება საცობში ხო არ გაატარებთ კაცო მომენტალურია ხო ყველაფერი აქ რატომ გამოხდა ეს რატომ თავი გამიბრუნდა აქ მდებთან სხვადასხვა პრობლემები არის ყოველ შემთხვევაში მე უფრო ვერ იაზრებთ თქვენ ამას რატო ხდება ვერ ხვდებით რატო ხდება და ეს არის ძალიან დიდი აქცენტი უსამართლობაზე და ძალიან დიდი შიში სულ შიში ყველა არკანი შიშზე მიუთითებს აქ
აქეთ რაც დამიფიქსირდა. ახლა ერთი რო რაღაც ამოსულიყო, გეტყოდით, არა, აქ არის ძალიან დიდი ისეთი და კარგი რა იქნება, ვნახოთ რამე შეიძლება აქ. როგორ შეიძლება. არა. რა თქმა უნდა შეიძლება, აქ არც არაფერი არ არის პრობლემა, თქვენ სწორი მიმართულება წიწით. აქ უნდა გადაიტანოთ ყოველდღიურ რუტინაზე აქცენტი. თქვენს გეგმაზე დაფიქრდეთ ისევ, ხო მოიფიქროთ რა გინდოდათ, როგორ გინდოდათ. თქვენც თითქოს გაგეჭედათ აი ეს მომავალი თუ გეგმა. რაღაც აი მაგ გეგმაში თქვენც გაიჭედეთ. ხო. არა, აქ ახალი შესაძლებლობა შეგიძლიათ იპოვოთ, ახალი რამე მოიფიქროთ. ან შეცვალოთ, ცოტა კორექტირება შეიტანოთ თქვენი გეგმის ნაწილში. აქ კი ბატონო, აი დაგეგმილი გააქვთ, მაგრამ მე ვიტყოდი რომ თავიდან დაგეგმეთ. ასევე ეს ცოტა მადლიერებაც გამოხატეთ, ხო? არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა. იმიტომ რომ ეს საჭირო არის, აქ გიფიქსირდებათ. და ნაბიჯ, მე მგონია რომ ნაბიჯ მოგვარდება აქ ყველაფერი. ხო, ცოტა აი მიზანთან ხართ ძალიან ახლოს, უბრალოდ გამოდით ამ გაჭედილი მდგომარეობიდან. დღევანდელი რჩევა ეს არის. ასე გეტყოდით, მე კი აქ არის უბრალოდ თქვენ თვითონ რაღაც ესე რომ ვთქვათ ვაკუუმში მოიქეცით თითქოს და არა, არის აქ გადალახვის მომენტი უბრალოდ ცოტა შეგიძლიათ ცოტა აგრესიაც გამოიყენოთ, ოღონდ სათქმენისოდ, აი სხვას კი უნდა გაუბრაზდეთ კაცო, აი თქვენ თავთან გამოიყენეთ აგრესია. აი თუნდაც თქვით რომ всё რა, მწყინდა ეხლა რამდენი ვიყო ესე. რამდენი ვიწუწუნო, რამდენი დავუშვათ ვიყო ესე გაჭედილი. თქვენ რომ ამოძრავდებით, ყველაფერი ამოძრავდება. ნახეთ, ერთ რაღაცას გეტყვის, არის ხანდახან ფინანსებზეც ხდება ესეთ რაღაცა. აი დაგროვების პროგრამაზე რო გადადის ადამიანი, რომ მე უნდა შევაგროვო თანხა, რაღაცასთვის მჭირდება და საერთოდ ჩერდება თანხები. რატო? იმიტომ რომ იქ არ არის გამორიცხული ესეთი ენერგია გაუშვეთ და თან გეშინიათ აი ეს თანხა ახლა მე არ დამეხარჯოს, მინდა ამისთვის ასე და დადებთ და საერთოდ გაჩერდება ყველაფერი. თქვენ შეაჩერეთ უკვე ენერგია, არა. ეს ასე მთლად არ უნდა დააპროგრამოთ. გამოდის რომ თქვენ ეს ენერგია უკვე დააპროგრამოთ. პირიქით, უნდა გავუშვათ, დაიხარჯება, გჭირდებათ, ნახეთ თუ არ დაარქვათ რა ეს კონკრეტული სახელები არაფერს. ან რაღაც გინდა გაყიდო და ვერ მაშვები ბოლომდე. ან გენანება, ან რაღაც არ გინდა აი ბოლომდე. ხო? არ არის. ვერ აი ენერგია ჩერდება. მე უკვე შიში გიპყრობთ, მე აღარ გამოდის, ხო, იმიტომ რომ ბოლომდე არც გინდოდათ თქვენ ეს და ამიტომ ხანდახან უნდა თქვენ თვითონ ენერგია ამოძრავოთ რა. მოდი ასე ვთქვათ, ეხლა სახლში რომ ხართ და ყვანიავებთ სახლს.
მეზობელი ხوار შემოდის, რომ გაგინიალოთ ეს სახლი და გაიწმინდოს და სუფთა ჰაერი შემოვიდეს. ეს არის უკვე ენერგიაში გადავიდოდეთ, ენერგიის ამოძრავება, ხო? ფანჯრებს გამოაღებთ, რაღაცა გახვალთ, გამოხვალთ, უკვე ამოძრავეთ. მაგრამ თუ არ გააღებთ და არ დაალაგებთ, უკვე ჩდება ყველაფერი, ხო? აი, იგივე მომენტია, თქვენ თვითონ უნდა შინაგანად ეს ცოტა შეფხიზლდეთ და ცოტა გაუწიოთ საკუთარ თავსაც, თუნდაც წინააღმდეგობა. არ უნდა დაემორჩილოთ აქ იმას, რომ არ არის და რა ვქნა ახლა, და ამ შიშებს და აი ამ ეჭვებს არ უნდა დაემორჩილოთ. მე ასე გეტყოდით აქ. გაიგეთ რა ხდება? აი აქ ზუსტად იმ ენერგიებში ხართ, აი გარდაქმნის ენერგიებში. ზუსტად თქვენ უნდა გარდაქმნათ და გადახვიდეთ სხვა ენერგიაზე რა, მაგრამ ეს თქვენ უნდა შეეძლოთ. იმიტომ რომ აქ არის ცვლილება, ცოტა მეტი, მოდი ასე გეტყვით, თავისუფალი იყავით თუნდაც. მე აქ მას არ გეუბნებით, რომ თქვენ შრომა და შრომაც იქნება აქ, დისციპლინაც გჭირდებათ, მაგრამ ცოტა მეტი მყარეც იყავით, ხო? და კი, მყარი და დისციპლინა, კი ბატონო. ჩაკეტილობიდან გამოხვიდეთ. მაგრამ იქნება აქ მოულოდნელი ცვლილებაო, აუცილებლად. ეს თქვენზეა უკვე დამოკიდებული. კი, ახალ საწყისზე გადასვლა. როგორც გითხარით, აი ზუსტად ესე დაალაგეთ. ზუსტად ესე დაალაგეთ. ცით რა არის? ახლა აქ კიდე რაღაც ისეთნაირად კიდე დავფიქრდი, კიდე რა შეიძლება გითხრათ, მაგრამ ეს არის ენერგია. მე მგონია, რომ ეს ხშირად მეორდება თქვენთან ეს მდგომარეობა, ხო? ხშირად არის. მაგრამ აქ გაქვთ თქვენი ინტუიციაც, სულიერი კავშირით. უბრალოდ ცოტა მოთფინებად, ცოტა, იმიტომ რომ სად იყო ეს არკანი ავიღე, მიზანთან ახლოს ხართ მეთქი რომ გითხარით. რა უცნაურად დალაგდა ახლა, ცოტა შოკში ვარ, მაგრამ მაინც ეს არკანი ამიღია. აქ უფრო მიფიქსირდება, აი რა ენერგიასაც რაზეც თქვენ ფიქრობთ, იმ ენერგიებს იზიდავთ. აი ეგ არის. ამიტომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ ყველაფრიდან. მე ახლა რაც თქვი სხვა იმაზე ვერ გადავდივარ, უბრალოდ ნახეთ, ამ ენერგიაში ან დიდი ხანი ხართ გაჭედილი, ან პერიოდულად ხდება, სისტემატიური ხასიათი აქვს ამას. მე გეტყოდით, რომ აქ მოდი შეჩერდით, აი დღეს ხვალ რაღაცა დაფიქრდით, უკვე გავაჟღერე, მაგრამ კიდევ გაგიჟღერებთ. და აი მოусმინეთ თქვენ შინაგან ხმას, აი მე რო გითხარით გეგმა, რაღაც მომავლის გეგმაზე ხო გავაკეთე ეგეთი. მოусმინეთ კიდევ ეს ვიდეო. დაფიქრდით და გააკეთეთ ისევ ანალიზი. საკუთარ თავს მოусმინეთ, აი შენ შეაპასუხი, შენ იცი პასუხები ყველაფერი, იცი ეს, ხვდები, ან მიხვდები რა, მიხვდები კი. რა უცნაური გასვლა რა არის. ახლა მესტი.
აი რა თქვენში არა თქვენში არის აქ პასუხები უცნაური იმიტომ არის რომ ძალიან ერთფეროვანი ისინი დამიფიქსირდა ერთი რამდენიმე არკანი ხო აქ ეხლა მე რომ მივყვე ესეთ ესეთნაირადაც რომ თუმცა მაინც სწორად მაქვს თქვა ყველაფერი თქვენში არის ეს ყველაფერი თქვენ უფრო როგორ არის იცი შეიძლება ზედაპირულად ხედავთ რაღაც ნახეთ მე ასეთ რაღაცას გეტყოდით აქ თქვენ რასაც იტყვით დაფიქრდით და როგორადაც გადაწყვიტავთ ზუსტად ისე იქნება აი ამას გეტყოდით საბოლოო პასუხს მისთვისაც ეს გაშლა რა თქმა უნდა ყველასთან არ იქნება თქვენ როგორადაც გადაწყვიტავთ იტყვით აი მოიფიქრებთ შინაგანად აი გაიაზრებთ გონებაში ესე ჩამოაყალიბებთ და რაღაც ეხლა აქ რო ტრამვა იმ გაიაროს დაუშვოთ ხო გააყოლებთ თვალზე გაიარა მაშინ კაცო ჯანდება გვია მაგას მეტროში ხო ყოფილ ხართ და მეტროში ხომ გაული ამ იმას მატარებელს თქვენს თვალწინ აი ესე უნდა დაალაგოთ აქ გონებაში და ჩამოაყალიბებთ აქ ყველაფერს რასაც გაიფიქრებთ როგორადაც დაალაგებთ ისე იქნება ეს არის ჩემი საბოლოო რჩევა ისურვებ წარმატებებს და გემშვიდობებით